თავისუფალ უნივერსიტეტში მოხვდი მაღალი ქულების დამსახურებით. ავიღე როგორც სასწავლო გრანტი, სახელმწიფო ასევე უნივერსიტეტის სასწავლო გრანტი. თავისუფალ უნივერსიტეტში როდესაც გადმოვედი, პირდაპირვე შევეჯახე სწავლების სრულიად არატრადიციულ მეთოდებს. უამრავ ინოვაციას შევეჯახე, ასე ვთქვათ, ანუ ვერცვერაზოს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ისეთი საგნები, რომელიც უკვე სკოლაში მილიონჯერ მქონდა გავლილი, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, ანთროპოლოგია, მერე ეკონომიკა და აი ისეთი საკითხები, რომელიც სამართალთან მეგონა, რომ საერთოდ არ იყო დაკავშირებული, გამომადგებოდა. თავისუფალ უნივერსიტეტში, როდესაც სწავლობ ეკონომიკას, სწავლობ მის კორელაციას სამართალთან. როდესაც სწავლობ ლოგიკას, ხვდები, რომ ვერცერთ შემთხვევაში ლოგიკური წესების გარეშე ვერ მოხვდნენ ვერცერთი კანონის ინტერპრეტაციას. ყველაზე კარგი მხარე, რასაც სტუდენტი ისწავლის თავისუფალ უნივერსიტეტში, არის იდეების გაცვლა. ეს არის დიდი სივრცე, სადაც შენ ხვდები ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს, რომელსაც ბევრ სწავლობ, რომელიც ასევე შენგან ბევრს ისწავლიან. თავისუფალ უნივერსიტეტში არ გაძლევენ ცხოვრების უკვე რეცეპტს, როგორ რა შემთხვევაში გახდები შენ წარმატებული. ან რა უნდა გააკეთო იმისთვის, რომ იშოვო ბევრი ფული. მიაღწიო შენს მიზნებს და ასე შემდეგ. თავისუფალ უნივერსიტეტში ჩამომიყალიბდა და სწორედ სამი ღირებულება, რაც მიმაჩნია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემში. ეს არის თავისუფლება, გამბედაობა და შრომის მოყვარეობა. ასე მგონია, რომ იმ შემთხვევაში, თუ ამ სამი ღირებულებით ადამიანი იცხოვრებს, სწორედ შენ შექმნის ცხოვრების შენსავე დინებას. ძალიან მეგობრული და კვალიფიციური ლექტორები, რომელსაც ჰქონდათ დასავლეთში განათლება მიღებული, იყვნენ წარმატებული პრაქტიკოსი იურისტები და ასევე წარმატებული კარიერული ცხოვრება ჰქონდათ საქართველოში. სტუდენტებს შორის ურთიერთობა და ლექტორებთან ურთიერთობა მართლაც არაორდინალურია. ლექტორები ლექციებზე იქცევიან როგორც ლექტორები, პლუს როგორც მეგობრები, პლუს როგორც უკვე კოლეგები. ისე გეკითხებიან კითხვებს, თითქოს აი სამსახურში ახლა кейსი აქვთ და შენ უნდა გადაწყვეტო ეგ საკითხი. ერთი სხვა ამ ადამიანებთან მეგობრობა, ურთიერთობამ და იმ აკადემიურ მოცანურებს მოგცა, საშუალება მისცა მე და ძალიან ბევრ სხვა სტუდენტს გაეცნო სამართლის სფერო საქართველოში, რომელიც თითოეულ ინდივიდებამდე დადის. სწორედ ამ კონტაქტების საშუალებით გაცილებით გამიადვილდა ადამიანის სხვა იურისტებთან კომუნიკაცია, სხვადასხვა შეჯიბრებებში მონაწილეობა. მეორე კურსიდან დაწყებული უნივერსიტეტში საშუალება ჰქონდა, რომ უამრავ იმიტირებულ პროცესში მიგვიღო მონაწილეობა, მათ შორის არა მარტო ქართულ ენაზე. და მონაწილეობა მივიღე ჯესაპის იმიტირებულ პროცესში, რომელიც არის საერთაშორისო სამართალზე ორიენტირებული პროცესი. შემდეგ მივიღე მონაწილეობა ვისმუთში, რომელიც არის კომერციული სამართლის და წავედი ვენაში. და მერე შემდეგ კიდევ მივიღე კონსულტირების იმიტირებულ პროცესში მონაწილეობა და მაქედან გავიმარჯვეთ და წავედით გლაზგოში. მე მქონდა საშუალება მონაწილეობა მიიღო ფილიპ ჯესაპის და აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური ევროპის იმიტირებულ პროცესში, სადაც ამ უკანასკნელში ჩვენი შრომის და უნივერსიტეტის ხელშეწყობის შედეგად აღმოჩნდა ერთ-ერთი ქართული გუნდი კონკურსის ისტორიის მანძილზე, რომელიც ფინალისტი გახდა და რომლის ორმა წევრმა ავიღეთ თქო გამორჩეული სპიკერის მომხსენებლის ჯილდო. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროფესიული გამოცდილება, რომელმაც საშუალება მომცა გამეცნო ევროპის სამართლის მოსამართლეები და სხვა თქო საერთაშორისო იურისტები. თავისუფალ უნივერსიტეტში არ გასწავლიან იმას, თუ როგორია კანონი. ანუ არასდროს არ დამიმახსოვრებია დღემდე, რომ კითხოთ, ალბათ არც ერთი კანონი არ ვიცი ზეპირად. თავისუფალ უნივერსიტეტში გასწავლიან სად უნდა მოწებნა კანონი. თავისუფალ უნივერსიტეტში გასწავლიან როგორ უნდა წაიკითხო კანონი. ჩემი აზრით, წარმატებული იურისტი სწორედ ეს ორი უნარი ჭირდება. მოქალაქეები, რომელსაც არ აქვს საშუალება, ვთქვათ, მიიღონ მაღალ კვალიფიციური სამართლებრივი დახმარება, ვთქვათ, კარგი წარმატებული იურისტებისგან მოგმართავენ თავისუფალ უნივერსიტეტის სამართლის სკოლის კლინიკას. ასე რომ სამართლებრივი კლინიკები მთელი წელიწადნახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა, რომლის განმავლობაშიც სამ დიდ საქმეზე მომიწია მუშაობა, დააშავქმენით რამდენიმე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ასე ვთქვათ, სასამართლოში წარსადგენი დოკუმენტებიდან დაწყებული იურიდიული მოსაზრების, ასე ვთქვათ, აღწერის და სამართლებრივი პროგრამის მოგვარების გზების ჩათვლით. თავისუფალ უნივერსიტეტში
მახსოვს მეოთხე კურსზე მე მგონი ყველანი ვიყავით უკვე დასაქმებულები და მაშინვე გამოაცხადა უფრო მაგარმა კომპანიამ ვიდრე მაშინ ბავშვები იყვნენ ვიყავით ერსტენ იანგმა ვაკანსია იურისტის სტაჟიორი იურისტის თანამდებობაზე და უფიქრებლად შევიტანე ჩემი განაცხადი ვინაიდან ერსტენ იანგი არის ლიდერი არამარტო საქართველოში არამედ მთელ მსოფლიოში და რამდენიმე გასაუბრების შემდეგ და ტესტირების შემდეგ მოხვდი ამ კომპანიაში. უნივერსიტეტის გრაფიკი, ჩემი სწავლის გეგმა, საშუალებას მაძლევდა უკვე მესამე კურსიდან, რომ მემუშავა სამ სხვადასხვა პროექტზე, მქონოდა მყოლოდა სამი სხვადასხვა დამსაქმებელი და შემინარჩუნების ნიშნები, რასაც უნივერსიტეტში ვიღებდი, ასე ვთქვათ, არ შემემცირებია ჩემი აკადემიური მოსწრება და თან ყოფილიყავ, ასე ვთქვათ, წარმატებული სტუდენტი. უნივერსიტეტში მიღებული ცოდნა იყო ერთ-ერთი მთავარი საფუძველი, რომელმაც вот კიდევ ერთხელ მომენტომა უფრო მეტად გამეღმავების ცოდნა რაც აქ მივიღე, უფრო მეტი წამეკითხა, უფრო მეტი მესწავლა კონკრეტულად საგაცხადო სამართლის შესახებ, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე რთული და ასე ვთქვათ, ყველაზე ნაკლებად დამუშავებადი სამართალია საქართველოში, რომელსაც საერთოდ იურისტები ერიდებიან, რომ ხელი მოკიდონ. 2013 წელს გავგზავნე რამდენიმე უნივერსიტეტში განეცხადი, ხოლო მიმიღო ქუინ მერის უნივერსიტეტმა, სადაც განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებით მივიღე სასწავლო სრული გრანტი.